გავამზადე ზღუდარები ჩამოსასხმელად. ეს არის ამოჭრილი ბლოკები, შიგნით ეხა არმატურა დევს, იმასაც გაჩვენებთ. ერთი ეს კარის თავი და მეორე ფანჯრის თავი. ესეთი არის შიგნიდან არმატურა უკვე მოუწანი. გუშინ ვიმუშავე ამაზე. დღეს უკვე ჩასასხმელად მზად არის. იგივე ხდება იქეთაც. აი ესე გამოიყურება. გადავწყვიტე ესენი გადავაფარო. იმიტომ რომ რამდენიმე დღით მე გასვლა მიწევს და სიცხეებია და ვერ მოვრწყავ. არ ვიცი, შეიძლება ტყუილა ვაკეთებ, არ თუ იცით თქვენ დამიკომენტარეთ, მითხარით, მირჩიეთ. იქეთაც რა თქმა უნდა ჩასხმულია იქეთაც. რეალურად რთული არაფერია, რაც მე ახლა დღეს გავაკეთე, დაახლოებით 7 გრძივი მეტრი ზღუდარი გამოვიდა 20-20-ზე. დაახლოებით 25-ზე და ბევრი არ არის ნამდვილად, მაგ მით უმეტეს როცა მიქსერი გაქვს თვითონ ზელს და უბრალოდ უნდა აიტანო და ჩაასხა. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ დღეს მე ვიყავი მარტო. ძალიან დავიღალე. ეხლა ქალაქიდანაც გავდივარ, მიტომაც გადავაფარე ესენი, რომ რამდენიმე დღე ვერ მოვრწყავ, ძალიან სიცხეებია და მზემ რო არ დაწვას. მოკლედ მშვიდობებით, დროებით.